მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავათ ლობჟანიძე და მე დღეს ამ ვიდეოში ვიქნები Roblox-ში დაგიბრუნდით ერთთვიანი პაუზის შემდეგ და მინდა გითხრათ, რომ სანამ ამ ვიდეოს ეხლა დავიწყებდი ჩაწერას, ორჯერ გადავიღე Roblox-ის ვიდეო ამ თამაშზე არა, მაგრამ სხვა თამაშზე და ხმას არ იწერდა ორივე ჯერზე და მესამე ჯერ დავიწყე ეხლა ამ ვიდეოს გადაღება, რადგან ერთ თვე არ დამედია ვიდეო და აუცილებლად მინდა რომ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო რა, იმიტომ რომ ძალიან ბევრს შრომობ, რომ რაღაც ვიდეო შემოგთავაზოთ ორ კვირაში ერთხელ მაინც, იმიტომ რომ დრო არ მაქვს როგორც იცით. დღეს ვიქნებით ჯოჯოხეთში, გერმანია და აშშ ომში, რომელიც ძალიან ძველად ხდებოდა რეალობაში და ძალიან ბევრი ადამიანი დაიღუპა და რავი, ჯოჯოხეთი არის იმენა, რასაც ქვია. ვიქნებით შუა ომში, დავიწყებთ პირდაპირ შეტევას და შეტევას. ძალიან მამაკაცური თამაში არის, მინდა გითხრათ ეს და მაგიტომ გადავწყვიტე რომ გადამეღო. უეჭველი დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. წავედით ეხლა ჩვენ. ვიყოთ, მოდი, ჩვეულებრივი რიფელმენები. წავიდა! სენსებს ჩავუწიოთ ცოტა. Sensitivity სად არის? კამერა sensitivity. მგონი ნორმალურად არის და წავიდა. რა ხდება კაციშვილმა არ იცის, ბრატ. წავიდა. აქ უნდა ვესროლოთ ხალხს. უნდა დავიკავოთ ტერიტორიები რაც შეიძლება მეტი და ვინც ბოლოს მოიგებს, ის დაიპყრობს ტერიტორიას რა. ანუ, რა თქმა უნდა, ისედაც ეგრე არის, მაგრამ მგონი აქეთ არიან, უნდა ჩავიკუზოთ ეხა. ოღონ არ ვიცი როგორ ჩავიკუზო. ვაიმე, გამაცალეს სახე. ეხა თავიდან დავსპავნდები, რა თქმა უნდა. უბრალოდ ტერიტორიას ვკარგავთ ეხა და უნდა შევინარჩუნოთ რამენაირად რა. დავაი. ძალიან ისეთი რაღაცები ხდება აქ, ვაიმე, გადმოვაგდეს ბომბები. პროსტა გავისვრი იქნება იმეს გავარტყა. ვერ გავარტყი? ვაიმე, მეთქი გავარტყი თქო. ეგ არის, აი, -1, წავიდა. წავიდა ბიჭებო, გადავედით უეჭველი. მიდით, ჯიგრებო, აუ, ყურებში დაგობებული მაქვს, ანუ თამაშში და ხმა არ ისმის. ეს მაგათი ტანკი ყოფილა, ბიჭო? არა, არა, ეს ჩვენი ტანკი არის. და მეთქი მაგარ მომკლა თქო. ეგ არის, ასაულტი ვარ ეხლა და მაქვს ავტომატური იარაღი. დავაი, წავიდა ბიჭებო, გადავედით. აქ შემიძლია first person-ზეც გადავრთო. აი ესე გქონდეს ჩვეულებრივ. და ისე ვქნა, ამიტომაც ესე მექნება ჯერჯერობით, ვნახოთ როგორ შევეჩვევი აქ. ის არის წინ გავისროლოთ, წინ არიან. აქედან ისვრიან. ეგ არის მარცხნივ არიან მეგობრებო, გადავედით ეხა მარცხნივ ტერიტორია დავიკავოთ, აქ ბაგებიც არის. ბევრი დავაკელი ძალიან. ეგ როგორ არ უნდა მკვდა? არა, ჩამცხრილეს, მაგრამ წეღან ერთი კაცი გავიყოლე, ამიტომაც ძალიან კარგი არის რა. ასაულტი დავაი, უნდა მოვასწროთ სულ ვაფშე. მე და სულ მოვასწრებთ. წავიდა, წავიდა, გადავედით ბიჭებო რა. აუ ნახე რა ხდება, მაინდა-მაინც ჩემ ადგილას ისვრიან. გადავიდა. გადავიდა. ნახე იმენა დამასვა. საიდან იციან რა ხდება? იმენა გეუბნებით ჯოჯოხეთი არის. წავიდა, არ მაინტერესებს, მაინც დავიპყრობთ ამ ტერიტორიას. წავიდა ბიჭებო, გადავედით, რამდენი ვართ? 50 50-ზე არის, როგორც ვიცი მე. ცეტეუსები და ისე რაღაცა ანტოუსები თუ რაღაცეები ეჯიბრებიან ერთმანეთს. გავარტყი ბევრი, მოვეფაროთ ამას. თორე მოგვკლავენ. გადავედით, აი ხედავ სადღაც აქედან ისვრიან, ამიტომაც აქეთ გავისვრი. მარცხნე ტერიტორია უნდა ავიღოთ ეხა უცბად. ფრთხილად ნახე. უნდა გადავედით ესე. ნელა ეხა იციან აქ რო ვარ. გრენეიდ შევაგდებ რამენაირად იქნება ამოვუკლო, ეგ არის შევაგდე. დაიწვით თქვენი, ეგ არის. გავარტყი. ბევრს გავარტყი, ეხა აქედან მოღარ მოვა. გადავიდეთ აქედან ჩვენ გადავაკითხოთ. არა, არა, იცოდა. იცოდა ამ არასწორმა. კაი, მარცხნიდან გვესვრიან. ჩვენც ვესროლოთ, არაა პრობლემა, აქ არ გამოვარდეს ეხა. ეგ არიან. ნელა უნდა ვიყო. გავარტყი. ბევრი გავარტყი, ბრატ. ბიჭებო, მომეხმარეთ, გადავიდეთ. გადავედი, აქ დავიკავე. ცეცხლი ყოფილა, ბიჭო, მეთქი უბრალოდ სინათლეა თქო, ღადაობს, სად შევედი ეს. კაი, დავე. აუ, რანაირად დაიკავეს ასე მალე. ცოტა მე რო შევავსებთ და ბევრ იმას გავაკეთებთ, ქილებს რო გავაკეთებთ, მერე შეგვიძლია რომ სხვა როლის ვითამაშოთ და მაინცდამაინც ჩემთან რატო ისვრიან? ნახე, გავანადგურე ეს. აქ ჩავიდეთ, აქ ჩავიდეთ. კიდე კაი. არ მოკვდით, კიდე კაი. მოდი ხვდეთ ბიჭებო. არ აი, ჩემი ყოფილა. კიდე კაი. What the fuck? მარცხნივ გადადით, გადადით. ჩაკუზვა. ვაიმე, ვაიმე, რა ხდება? ძალიან დაგობული მაქვს ყურები, ამიტომაც ცოტა ხნით არ უნდა ამოვიდე აქედან. მარჯვნივ გადავიდეთ უცბად. ეგ არის. ეს ძალიან კაი გადავტენოთ ყურადღებით. უფ, რა კილი. კაია, კაია, გავიყოლე, ერთი კაცი გავიყოლე, ძალიან მაგარია ეს. გადავედით, გადავედით. უფ, გავარტყი. მეტყობა. რანაირად ვერ გავარტყი. დამინა, ასისტი ჩამეთვალა, ძალიან კაი. ვაიმე რა ხდება? ოხ, ოხ, ოხ. აი იქ ტანკი ისვრის, არ უნდა მოვაკლებო თავი. არა, ამისწირალდა მაუსი. უფ, გავარტყი. არა, არა, დამინახა, დამინახა იმ ნაგმა ტანკმა. კაია, ეს ყურების წვილი როდის გამივლის? ეგ არის, ასისტი ჩამეთვალა. დამინახა. უფ, ეს რა კილი იყო? დავაი ბიჭებო, გადავედით, გადავედით. თუ არ გადავედით, ვერ მოვიგებთ ამ ომს, ბრატ. მეთქი მოკვდება თქო. რამდენ ხნიანი ყურების წვილია? მთელი თამაში ყურების წვილი იქნება? გადავედით, ასაულტი ვარ, წავიდა ბიჭებო, წავიდა, არ უნდა დავნებდეთ. გვიტევენ ძალიან. მარცხნიდან მოდიან? ვესვრი, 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 ვესვრი. მარცხნიდან მოდიან, მარცხენა მხარე ჩემია, რავი. მარცხნიდან მოდიან. ვაზღვევ ძალიან. ძალიან ბევრნი არიან. გადავიდე, მე დამეცა მაინდა-მაინც ნაღმი. ფეხი მომწყდა ძალიან. კაი, ბევრნა გავაკეთოთ ძალიან. გადავედით, გადავედით, გადავედით. ვაიმე მეთქი გავარტყამ თქო? მეთქი გავარტყამ თქო რა. დავაი ბიჭებო, გადავედით, გადავედით, დავაი. ეს უეჭველი ჩვენი არის. ბიჭო რა ხდება ბრატ? ჯოჯოხეთია ჩვეულებრივი. თავიდან, ჰა, გადავი, მარჯვენა მხრიდან შევცვლი ახლა პოზიციას. დავაი, დავაი, ესროლეთ ბიჭებო, დავაი. არ უნდა დავნებდეთ, ტო. არ უნდა დავნებდეთ. აი ჩემიანი არის. რა შევი ძმაო? აუ ცოტა HP-ია. ძალიან ბევრი კილი გავაკეთე, კი, ნამდვილად. ცეცხლია აქ. მიდი ესროლე. ეგ არის? თითქმის გადავედით. ესროლეთ ამათ. ყველგან გავისრი, იქნება გავარტყა. აქ ცეცხლი არის, არ შემიძლია შესვლა. უფ, ბრმა კილი. გავარტყე. გიჟი ვითვისვრი, ნახეთ. წავიდა ბიჭო! აბა რა. გადადით. უფ! გავაცალე სახე. აქ არის? მეთქი აქ არის თქო. აქ იყო არა და. გადადი ამათ. აქ არიან, ბევრნი არიან ბიჭებო, გამოდით, გამოდით. ეგ არის, გადავედით. გადადით ბიჭებო. ეგ არის, ვიკავებთ ტერიტორიას. აუ, რამდენი არიან? როგორ ჩავიკუზო? მარცხნი. გადავდივარ. მას ვღებთ ბრატ. მიდი, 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 გადადით. გადავედი, გადავედი. ტერიტორია აქეთ ჩემია. მოკვდა ეს. მარცხნივ არიან. გავარტყით ამათი, ჩახოცეთ! აუ, მაგარი მუღამი აქვს. მარცხი, მარცხი, მარცხი ბიჭებო. გავარტყი, ბევრი გავარტყი ასისტი ჩამეთვალა აბა რა. გადავედით ბიჭებო. მარცხნივ, მარცხნივ მოდიან. არ მოვცემ მაგის საშუალებას. გადავედით ბიჭებო, გადავედით. მოკვდა! გიჟი ვარ, ეგ არის, დავიკავეთ ერთი ისე ტერიტორია. გადავედით ბიჭებო, გადავედით აბა რა. არ უნდა ვაცადოთ. ყურადღებით. კაი ბიჭები. აგერ არის. ეგ არის, გადადით ბიჭებო. ჩავასწარე ეგ არის. რა ხდება? მიდით ბიჭებო. მიდით ბიჭებო, არ დანებდეთ. აჩვენეთ სეირი. გადავედით ბიჭები. რამდენი გავარტყი? კასკა გავაძრე. გადადით ბიჭებო, გადადით. თითქმის არ მოკვდა რომ კაი ხანია. გავარტყი? ასისტი. აბა რა ასისტი. აგერ არის სადღაც. როგორ ჩავიკუცხო აღარ მახსოვს. აი, ცეთი. გიჟი ვარ. გავარტყით. აბა რა, წავიდა ბიჭო, უეჭველენა დავიკავოთ. შეტრუსეს ჩემი ანება. შეტრუსეს საწყალი. წავედით, წავედით ბიჭებო, აქ რატო გამაჩინა არ ვიცი, მაგრამ წავედით. უნდა გავატყაოთ ცოცხლად, ბრატ, როგორ არა. წავიდა, წავიდა. თქვენ უეჭველი გამოიწერეთ, ახი დაალაიქეთ ვიდეო 100%-იანი. დავიკავეთ D ისიც დავიკავეთ. Captured by ცეცეუს. ძალიან მაგარი. ოპ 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 დამინახა ვიღაცა არასწორმა. მაგრამ ვერ მოგართვი ძმაო. ესე გადავედით, გადავედით, გადავედით. დავაი ბიჭებო. ყურადღებით, ყურადღებით. გრენეიდს ვაგდებ, დავაი. გადააგდეთ, ჩახოცეთ. ბევრ რაღაცას ისვრიან. გადავედით, გადავედით. დავაი, დავაი, დავაი. ოპ, რამდენი ვართ? ესვის ვიღაც. მიდი, მიდი, გადადე. არა. სხვა რაღაცაზე დამეჭირა. მიდით ბიჭებო, მიდით. ძალიან მაგარი მუღამიანია მეგობრებო ეს თამაში. დავაი ბიჭებო, წავედით, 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 დავაი. აუ, ღადაობ. მგონი თავიდან იკავებენ? აი! მორტემენი არ შემილია ან ისა. აი, გადავედით. დავაი, ოფიცრად გავჩნდი ეხა, ეს არის ჩემი წოდება არის ოფიცერი, დავაი. წადი. რაღაც ის მაქვს. ოპ. აა, ვისლი მაქვს, გადა. ო, ოფიცერს აქვს თურმე ვისლი. წავიდა. მარცხნივ იქნებიან. ჩემებს ესვრიან, იქით არიან, ჩემიანები საცალია ჩემთვის. ამაზე მოკვდი ბიჭო, ღადაო. არ ვიცოდი ამაზე თუ კვდებოდა. 1400 მკვდარია. საღო ძმა. აუ, მე რატო ვჯდებოდი იქ? იქითაც გასაჩენი იყო. რა დებილი ვარ. კაი, წავედით, არა უშავს ერთხელ. მაგის გამო მგონი ვაგებთ ეხა. მაგის გამო ვაგებთ მგონი. არა, არ ვაგებთ, ჯერჯერობით არ ვაგებთ. აბა აქ როგორ წავიდე? როგორ გადავიდე? დავაი, დავაი, გადადით ბიჭებო. რო ვერ ვეხმარებოდი, მაგიტო ვაგებთ სავით ეხა ბრატ, მაგრამ არ უნდა მოვაგებიოთ მაინც. ესროლეთ, ესროლეთ. გადავიდა, გადავიდა. უფ, საიდან გავაკეთე კილი? კილი საიდან გავაკეთე? კაი ბიჭები, კაი ბიჭები, წავიდა. უფ, საიდან? უფ. მოდით ბიჭო. მოდით. აბა რა, მოდით ბიჭო. აი იქ რომ მოსულიყავი. ამდენი ხანი იქ ჩალეჩავდი მე. ეგ არის. ესროლეთ. ეგ არის. კაია ბიჭებო, გადავედით. გადავედით, გადავედით, დაიკავე. ეგ არის. ერთი HP მოკვდა, მგონი. ესროლეთ ამათ. აი მიდი ბიჭებო, დავაი, დავაი ბიჭებო, გადავედით, გადავედით. გადავედით, დავაი, უნდა ავიღოთ ეს უეჭველი. უფ. გავაცალე სიფათე. გავარტყე ამას. უფ. What the fuck რა დროს? 700 კაცი მესვს. მოდით, მოდით ქვია ხვრებო. გადადით ბიჭებო, უნდა დავიკავოთ, ტო ვაგებთ. გადავედით, გადავედით. გადავედით. მოკვდა. გადადით. ჩახოცეთ. დავაი, დავაი. ბომბები დაბომბეს, მაგრამ არა უშ. ერეფს ვერ იძამთ მაინც. ეს როგორ არ მოხვდა? გადადით ბიჭებო. მოკვდა. მოხვდა უფრო სწორედ. მოდით. მოდით ბიჭო, მოდით. ვერ გავარტყეს ტყვია. მოდით ბიჭო. რა ხდება? გიჟი ვარ იმენაჩი. დავაი. დავაი, დავაი ბიჭებო, გადავედით. ვიღაცამ გამარტყა მაგარი საღო. დავაი ბიჭებო, ჩვენია უეჭველი. დავიკავეთ. ეგ არის რა, აი მაინც ხომ მოვიგეთ რა. მაინც მოვიგეთ, ბრატ. რა მოხდა აბა? აბა რა, ბიჭო. გიჟები ვართ ძმაო რა. ძალიან მაგარი მუღამი აქვს, მოკლედ მეგობრებო ამ თამაშს. მე ძალიან მაგრა მომეწონა და მევასა. და ყველა თამაშს თავის მუღამი აქვს, მაგრამ ამას სხვანაირი მუღამი აქვს რა. ასე რომ, მორჩა, მოკლედ დღეისთვის ეს იყო სულ მეგობრებო. აუცილებლად გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ეს ვიდეო ზუსტად, ასე ხა უყურებთ. და დამიწერეთ კომენტარებში თუ რა თამაში დავდო შემდეგში ან გავაგრძელო თუ არა ეს თამაში. ეხა დაგემშვიდობებით, ნახვამდის მომავალ ვიდეომდე.